მოგესალმებით. ამჯერად ვისაუბრებთ თემაზე: ადამიანი და კულტურა, კულტურის სუბიექტი. თუ ავიღებთ სამ არსებას, ღმერთს, ადამიანსა და ცხოველს, დავინახავთ, რომ ღმერთს კულტურა არ სჭირდება. იგი ყოველგვარ კულტურაზე მაღლა მდგომი არსებაა. სახელგანთქმული ქართველი ფილოსოფოსი შალვანო ცუბიძე წერს, ციტატა: ფილოსოფოსობა ადამიანის საქმეა. ესე იგი, უფრო მაღალ საფეხურზე იგი აღარ იქნებოდა საჭირო, ხოლო უფრო დაბალ საფეხურზე ჯერ კიდევ არ იქნებოდა აუცილებელი. ციტატის დასასრული. მაღალ საფეხურზე იგულისხმება ღმერთი, ხოლო დაბალ საფეხურზე ცხოველი. მართლაც ღმერთისთვის არ არის საჭირო არც ფილოსოფია, არც მეცნიერება, არც ხელოვნება და არც თვით რელიგია. ღმერთს თავის მხრივ ღმერთი არ ყავს, იგი არალეგიური არსება. ფილოსოფიაც, მეცნიერებაც, ხელოვნებაც და რელიგიაც შემოქმედებითი ძიების შედეგია. ღმერთს როგორც აბსოლუტურ, სრულყოფილ, უნაკლო არსებას საძიებელი არაფერი აქვს. ამიტომ მას ეს ძიება არც შეერდება. რაც შეეხება ცხოველს, მას არ გააჩნია ის უნარები, რომელთა მეშვეობითაც უნდა განხორციელდეს აღნიშნულ სფეროებში ძიებები. ამიტომ მას ასეთი ძიება არ შეუძლია. ფილოსოფია, მეცნიერება, ხელოვნება, რელიგია და კიდევ ბევრი სხვა რამ კულტურის ცალკეული სფეროებია. ცხოველი ყოველგვარ კულტურაზე დაბლა მდგომი არსებაა. რაც შეეხება ადამიანს, ერთის მხრივ ადამიანი ღმერთისაგან განსხვავებით ნაკლოვანი არსებაა. ამიტომ თავისი არასრულყოფილების დაძლევის მიზნით მას სჭირდება შემოქმედებითი ძიება. მეორე მხრივ, ცხოველისაგან განსხვავებით მას გააჩნია მაძიებლობის ნება და გონება. ამიტომ მას შეუძლია შემოქმედებითი ძიება. ესე იგი, აღნიშნული სამი არსების დონეზე კულტურა შესაძლებელია მხოლოდ ადამიანის საფეხურზე. გენეტიკური თვალსაზრისითაც შეუძლებელია ერთიმეორეს მოვწყვიტოთ ადამიანი და კულტურა და კიდევ მათთან ერთად საზოგადოება. არ შეიძლება ვიფიქროთ თითქოს ისტორიულად ჯერ გაჩნდა ადამიანი, შემდეგ საზოგადოება და ბოლოს კულტურა, ან რაღაც სხვა თანამდებობა. ადამიანი, საზოგადოება, კულტურა, ეს ისეთი ორგანული მთლიანობაა, რომლის წარმოშობა სულაც არ გავს შენობის აგების პროცესს, როცა ჯერ საძირკვლის ქვებს დებენ, შემდეგ თანმიმდევრობით სართულებს აშენებენ და ბოლოს სახურავით გადახურავენ. ადამიანი, საზოგადოება, კულტურის წარმოშობა, ერთი მთელის წარმოშობა, სადაც ყველაფერი ერთდროულად ხდება. ეს ისეთი მთელია, სადაც ცალკეული ნაწილები, ადამიანი, საზოგადოება, კულტურა, მხოლოდ აბსტრაქტულ ლოგიკური აზროვნებითი ნაწილები. ცხადია, ადამიანს, საზოგადოებასა და კულტურას შორის არსებობს სხვაობაც. წინააღმდეგ შემთხვევაში დამოუკიდებელ მეცნიერებებად ვერ იარსებებდნენ ანთროპოლოგია, სოციოლოგია, კულტუროლოგია. მაგრამ ეს სხვაობა მხოლოდ აბსტრაქტულ ლოგიკური აზროვნებითი დანაწევრების სიმაღლეზე ჩნდება. როგორც უკვე ითქვა, ადამიანს არ შეუძლია კულტურის გარეშე არსებობა. ადამიანი კულტურის გარეშე იგივეა, რაც თევზი წყლის გარეშე. ეს დასკვნა მხოლოდ იმაზე კი არ მიუთითებს, რომ ადამიანს კულტურის მოხმარების გარეშე ადამიანური არსებობა არ შეუძლია, არამედ უპირველესად იმაზე, რომ ადამიანი კულტურის ნაყოფია. ანუ ადამიანის ადამიანად ჩამოყალიბება მხოლოდ კულტურულ გარემოშია შესაძლებელი. რედიარდ კიპლინგის მაუგლი, რომელსაც კულტურის მიღმა ჯუნგლებში უხდება არსებობა,
მაინც ატარებს გარკვეულ კულტურულ ადამიანურ თვისებებს. ეს ალბათ იმით უნდა აიხსნას, რომ იგი არის მხატვრული სახე. ამიტომ მის ჯუნგლებში არსებობას დაკრავს კულტურულობის გარკვეული ელფერ. ამის საპირისპიროდ, თუ დაუჯერებთ პერიოდულად გაჩენილ ინფორმაციებს, რომლებიც რეალური მაუღლების არსებობას უწყებიან, იმავე ინფორმაციების თანახმად ისინი გარემოში იზრდებიან სტერილურ და აბსოლუტურად იზოლირებულში კულტურისაგან. ამდენად არავითარ წმინდა კულტურულ ადამიანურ თვისებებს არ ამჟღავნებს. მეტიც, მათი კულტურის სფეროში დაბრუნება, შემოყვანა და კულტურულ ცხოვრებაში ჩართვა თითქმის მიუღწეველ ამოცანად რჩება. ამრიგად, არ არსებობს ადამიანი კულტურის გარეშე. არც კულტურა არსებობს ადამიანის გარეშე. ამ შემთხვევაშიც, არამხოლოდ იმ აზრით, რომ ადამიანი ქმნის კულტურას, არამედ იმ აზრითაც, რომ უკვე შექმნილ კულტურულ სინამდვილეს არ შეუძლია ადამიანის გარეშე არსება. ისტორიული კულტურები იღუპებიან და ქრებიან ძირითადად ორ შემთხვევაში. პირველი, როცა გარკვეული ისტორიული კატაკლიზმების შედეგად ხდება არსებული კულტურული ღირებულების ძირეული მსხვერპლი და გადაფასება. ამიტომ გადაფასებულ კულტურას ვეღარ გამოიყენებ, რაც მის კვდომას იწვევს. მეორე, როცა მოცემული კულტურის რეალიზატორი ხალხი ისტორიული ბედუკმართობის გამო მთლიანად იღუპება და ქრება. რეალიზატორის კვდომით კვდება თვითონ კულტურაც. იგი მხოლოდ სამუზეუმო ექსპონატად რჩება. როგორც ხედავთ, ადამიანი და კულტურა ერთიანი მთელი სხვადასხვა მხარეა. ასე რომ ისინი ერთი მეორის გარეშე არ არსებობენ. ადამიანი არის ადამიანის სამყარო. ადამიანის სამყარო მისი კულტურა. ეს ასეა, რადგან ადამიანის სამყარო არ არის თავისთავად არსებული ობიექტური სამყარო. იგი არის მოცემული ადამიანის, ინდივიდის ფიქრებით, ოცნებებით, იდეალებით, ღირებულებებით კონსტრუირებული სამყარო.